ხდება თელასში, რომლის აქციათა 75% რუსული სახელმწიფო კომპანია ინტერ რაო-ეესი ფლობს. რუსულ რაოში კომერციულ დირექტორად საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსანი ზურაბ არსოშვილია დანიშნული. ის არის ენერგეტიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე, შიდა ქართლში პრეზიდენტის ყოფილი რწმუნებული, ასევე ფინანსთა სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი. სერიოზულ ეჭვებს აჩენს ის ფაქტიც, რომ თბილისის უბნებში თელასის სახელით მოსახლეობას ელექტროენერგიის ვალების ჩამოწერას პირდებიან. კომუნალური გადასახადების დავალიანებას ნაციონალური მოძრაობის მომხრეებს უსტუმრებენ. ლუტკინის დასახლებაში მცხოვრებ ნაციონალური მოძრაობის წევრები ელექტროენერგიის დავალიანების ჩამოწერას პირდებიან. ამისათვის ისინი მხოლოდ დენის დავალიანების ფითრებს და პირად მონაცემებს ითხოვენ. ამ ინფორმაციას მეცხრე არხთან თავად მცხოვრებლები ყვებიან. აქ ჩამოიარეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და ხალხს მოსთხოვეს ფითრები. მოგვეცით ფითრები და ძველ დავალიანებას მოგესმით. რის სანაცვლოდ? ალბათ ხმების სანაცვლოდ. ამ ორი აზრი არაა ხო? მიდიო და უთხარიო. შენ მე გაძლევ ხმას. ხოლო დენის შუქი რო ჩამოსაჭილიდე, მე ჩამოვიჭრე. ო და იქ რომ მივარ, მე ვიც ვისაც ვისებ. სად უნდა მეკვიდე? მაშინ ახლა. ალბათ სადაც იციან. დადარი ატესია თუ თელას. ლოტკინელები ყვებიან, რომ ელექტროენერგიის გარდა მათ წყლის დავალიანების ჩამოწერასაც დაპირდნენ, თუმცა ამ საკითხზე გარანტიები არ მიუციათ. მოვიფიქრებთო, როგორც იმ ვიღაცამ თქვა ნაცმოძრაობის წევრმა და არ არისო გამორიცხულიო წყლის დავალიანებას ჩამოგაწეროთ. დავით არაბიაშვილმა ნაციონალების ედირეწოდებული საჩუქარი იმ უბრალო მიზეზის გამო ვერ მიიღო, რომ ის ნაციონალების ამორჩეველი არ არის. კომპანია თელასში დავალიანების ჩამოწერის შესახებ ინფორმაციას ჭორს უწოდებენ და კატეგორიულად უარყოფენ, ხოლო ზეპირ ინფორმაციას გვაწვდიან ბოლო დროინდელი საკადრო ცვლილებების შესახებ. ვიდასტურებენ, რომ 18 ივნის თელასის კომერციულ დირექტორად ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი სახე ზურაბ არსოშვილი დაინიშნა. როგორ აღმოჩნდა ყოფილი გუბერნატორი კომპანიაში, რომლის 75%-ს რუსული კომპანია ინტერ რაო-ეესი ფლობს, 25%-ს კი საქართველოს ხელისუფლება აკონტროლებს. ბატონ ზურაბ, როგორ დაინიშნეთ რუსული კომპანიის მართვაში არსებული თელასის კომერციულ დირექტორად? ბატონ ზურაბ, შემიძლია ჩავთვალო, რომ რუსებთან მოლაპარაკების შედეგია ეს? ბატონ ზურაბ. თბილისის ენერგოგამანაწილებელი კომპანიის თელასის კომერციულ დირექტორად დანიშნვასთან დაკავშირებით ზურაბ არსოშვილი კომენტარს არ აკეთებს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები კი ხელს ინტერ რაო-ეესის მფლობელობაში არსებული თელასისკენ იშვერენ. ვერ გეტყვით, ეს ინფორმაცია შეგიძლიათ გადაამოწმოთ ამ კომპანიასთან და შესაბამისად ამის შემდეგ თავადვე გააკეთებენ აზრს. თელასის კომერციული დირექტორის თანამდებობაზე დანიშნომდე არსოშვილი საქართველოს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილე იყო. სხვადასხვა დროს იყო პარლამენტის წევრი, ეროვნული გვარდიის დეპარტამენტის უფროსი და შიდა ქართლის გუბერნატორი.